მოგესალმებით, მე ვარ სალომე ზურაბიშვილი და წარმოგიდგენთ გაეროს გლობალური შეთანხმების საქართველოს ქსელის რუბრიკას ბიზნესსა და ევროკავშირზე საუბრები, რომელიც დაფინანსებული არის შვედეთის და USAID-ის მიერ. ჩვენ ვაგრძელებთ ევროპარლამენტიდან ჩართვას. 2016 წელს საქართველოსა და ევროკავშირ შორის გაფორმებული ასოცირების შეთანხმება ძალაში შევიდა. აღნიშნული შეთანხმების ნაწილი არის ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი სავაჭრო სივრცის შეთანხმება, რომელიც უკვე 8 წელია, რაც შესაძლებლობას აძლევს ბიზნეს სექტორს თავიანთი პროდუქტი და სერვისები ევროკავშირის ბაზარზე გაიტანონ. 2023 წლის დეკემბერში საქართველოს მიენიჭა ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსი, რაც ასევე ახალ შესაძლებლობებს ბადებს ბიზნეს სექტორისთვის ევროკავშირის ბაზარზე. რა შესაძლებლობებია ეს, როგორ შეუძლია ბიზნეს სექტორს მეტად იყოს ჩართული ევროინტეგრაციის პროცესში, საქართველოს ევროინტეგრაციის პროცესში? ამაზე დღეს ჩვენ სტუმართან ერთად ვისაუბრებთ. ჩვენთან ერთად არის ევროპარლამენტის წევრი ბატონი ნაჩო სანჩეს ამორი. Mr. Sanchez, მადლობა გიხდით ჩვენს რუბრიკაში. საუბრები ბიზნესსა და ევროკავშირზე სტუმრობისთვის. არაფრის, დიდი სიამოვნებით. ჩემი პირველი შეკითხვა საქართველოს ევროინტეგრაციის პროცესზე ხება. რას ფიქრობთ, როგორ მიმდინარეობს ეს პროცესი? საქართველომ ახლახან მიიღო ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსი, რაც ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენი ქვეყნისთვის. როგორ შეაფასებთ ჩვენს პროგრესს, მათ შორის კანონმდებლობის ევროკავშირის რეგულაციებთან შესაბამისობაში მოყვანის კუთხით? უპირველეს ყოვლისა, მინდა შევახსენო ჩემი ძველი განცხადებები ქართულ საზოგადოებას, რომ დიდი შეცდომა იყო საქართველოს განსხვავებულ პოლიტიკურ დონეზე დაყენება უკრაინასა და მოლდოვასთან შედარებით. არ უნდა გქონდეს დამაბნეველი გზავნილები თუ სურს რომ ხელი არ შეუწყოთ პოლარიზაციას. ვფიქრობ, ევროპისკენ მიმავალი გზა გასაგები და ნათელი უნდა იყოს ორივე მხარისთვის და ამ კონტექსტში სასიხარულოა, რომ საქართველოს უკვე აქვს ევროკავშირის კანდიდატის სტატუსი. როგორც გახსოვთ, ხშირად ვამბობდით, რომ საქართველო იყო ლიდერი სახელმწიფო ევროკავშირთან დაახლოების თვალსაზრისით, რადგან როდესაც განვიხილავდით ევროპული კომისიის, ევროპარლამენტისა და ევროკავშირის შესაბამისი ორგანოების ანგარიშებს, რომლებიც აფასებდნენ საქართველოს დაახლოების დონეს ევროკავშირის სტანდარტებთან ბევრ სფეროში, ჩვენ ყოველთვის ვამბობდით, საქართველო არის ლიდერი სახელმწიფო ამ საზრისით, მაგრამ რაღაც მოხდა შუა გზაზე და ეს პროცესი შენელდა. ეს ჩემი და ყველა ჩვენგანის წუხილის საგანია. გასაგებია, რომ ბევრ სფეროში ვართ ადრეული და ზომიერი განვითარების ეტაპზე, მაგრამ მნიშვნელოვანი არა საწყისი მაჩვენებლები, არამედ არსებული რიტმი და ტემპი. ის, რაც მემაწუხებს, არის იმპულსების ერთგვარი ნაკლებობა, ძალისხმევის ნაკლებობა, ისეთ ვითარებაა, რომ პოლიტიკური დაძაბულობა კარგი გაგებით არ ჩანს. არა და ეს ნამდვილად იყო რამდენიმე წლის წინ. ჩემთვის ეს ძალიან შემაშფოთებელია. მე ზუსტად ვიცი, რომ არსებობს პოლიტიკური მიზეზები. ქვეყანაში არის პოლიტიკური დებატები და დაპირისპირება. ჩემი შიში გამოწვეულია სწორედ პოლარიზებული პოლიტიკური პროცესით, რომელიც შესაძლოა იქცეს უაღრესად სახიფათოდ მომდევნო ეტაპზე გადასასვლელად. თუმცა წმინდა ტექნიკური თვალსაზრისით ევროკავშირთან დაახლოების პროცესში იგრძნობა რიტმის ნაკლებობა. რიტმს კარგავთ, რაც ცუდია. კომისიის ბოლო ანგარიში არ ჩანს ხელშესახები პროგრესი, ხოლო კანდიდატი სახელმწიფო არ უნდა აძლევდეს თავისუფლებას, ჰქონდეს მსგავსი ლიმიტირებული პროგრესი. რიტმი უნდა აჩქარდეს, ევროკავშირთან დაახლოების პოლიტიკური მისწრაფება უნდა გამოჩნდეს ყველა ასპექტში და არსებობს მრავალი ტექნიკური მიმართულება, რომლებშიც პროგრესი შეზღუდულია. ეს არის ყველაზე ხშირად გამოყენებული ტერმინი კომისიის ბოლო ანგარიში. სხვა მხარეებზე რა სიტყვით? დასაკვირველია, ევროკავშირთან დაახლოების პროცესში მთავრობა ძალიან მნიშვნელოვან როლს ასრულებს, მაგრამ სხვა დაინტერესებული მხარეების ჩართულობაც გადამწყვეტია. საქართველოსთვის მნიშვნელოვანია გაწევრიანების პროცესის შემდგომ ეტაპზე გადასვლა და ევროკავშირში ინტეგრაციისთვის მოლაპარაკებების გახსნა. რა სიტყვით, რა როლი აქვს ბიზნეს სექტორს ამ პროცესში? მე აქტიურად ვიღებ ინფორმაციას საქართველოს შესახებ. ვინაიდან მაინტერესებს ეს ქვეყანა მრავალი პოლიტიკური მიზეზის გამო, მათ შორის ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე. რატომ ხდება, რომ მე არ მესმის ბიზნესის ხმა გარკვევით? მე ვიღებ დიდი ინფორმაციას და განცხადებებს მთავრობისგან, ასევე სამოქალაქო სექტორისგან, რომლებიც არიან ძალიან აქტიურები და პროევროპულები, მაგრამ მე არ ვიღებ ინფორმაციას ბიზნეს სექტორის ჩართულობის შესახებ. ცხადია, კერძო სექტორი პირდაპირ არ არის ჩართული პოლიტიკაში, მაგრამ ვფიქრობ, ეს შეიძლება იყოს კარგი გზავნილი ევროკავშირისთვის და საზოგადოებრივი აზრისთვის, რომ ბიზნეს საზოგადოება არის ჩართული ევროპასთან დაახლოების პროცესში. თქვენ როგორ ხედავთ ქართული კომპანიების ჩართულობას ამ პროცესში? ვფიქრობ, კაფიოდ უნდა ითქვას, რომ ქვეყნისთვის და ასევე ბიზნეს საზოგადოებისთვის საუკეთესოა გაწევრიანების პროცესის დაჩქარება და 9 პირობის თუ 12 პირობის დაუყოვნებლივ შესრულება. ყველა შემთხვევაში საჭიროა გაწევრიანების პროცესის დაწყება, რადგან ეს უაღრესად მნიშვნელოვანია ბიზნეს საზოგადოებისთვის. მე ზუსტად ვიცი, რომ არის სხვა ბაზრები, რომლებიც ძალიან საინტერესოა კერძო სექტორისთვის, მაგალითად ძირითადად თურქეთი და რუსეთი, მაგრამ ევროკავშირი არის ყველაზე მნიშვნელოვანი პარტნიორი და ჩვენ საქართველოს თავაზობთ ჩვენ კლუბში გაწევრიანებას. რასაც მოველი ეს გახლავთ ბიზნეს საზოგადოების მხრიდან უფრო მკაფიო პოზიციის ფიქსირება. ის, რაც მათ მიაჩნიათ, რომ სწორია. თუმცა მე რასაც ხედავ, არის ერთგვარი სიჩუმე ან ფრთხილი პოზიცია. როგორ შეაფასებდით საქართველოს სექტორებს შორის თანამშრომლობას ევროინტეგრაციის პროგრესის გასაზრდელად და ვისი მონაწილეობა არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი?
ჩვენ ვახორციელებთ ეგრეთ წოდებულ ციფრულ დღის წესრიგს და მწვანე დღის წესრიგს. შესაბამისად, თუ ამ სფეროებში წინ მივდივართ, კანდიდატ ქვეყანასაც ვთხოვთ წინსვლას. არა იმავე ტემპით, მაგრამ მაინც უნდა იყოს მცდელობა, რომ ამ მიმართულებით იყოს გადამწყვეტი მოქმედებები დაწყებული. რა თქმა უნდა, არის საპასუხისგებლო რეფორმებიც. თქვენ გჭირდებათ ევროკავშირის კანონთა კრებულის შესრულება და ეს მნიშვნელოვანი თემაა. არის სხვა სფეროებიც. თუმცა, თუ თქვენ გსურთ ევროკავშირის მატარებელში მოხვდეთ, უნდა გაითვალისწინოთ, რომ ეს მატარებელი მოძრაობს და ის მოძრაობს ციფრული და მწვანე დღის წესრიგის მიმართულებით. და ამიტომ ფიქრობ, რომ ეს ორი საკითხი უმნიშვნელოვანესია. კომისიის ბოლო ანგარიშის მიხედვით, გარემოსა და კლიმატის ცვლილებასთან დაკავშირებით საქართველოს მომზადების ადრეულ ეტაპზეა. ვითარება უნდა იყოს საპირისპირო. ამ პროცესთან უნდა ახლდეს პოლიტიკური იმპულსები, პოლიტიკური ძალისხმევა სწორ რელსებზე დასადგომად. ბიზნეს საზოგადოება მთავრობას ბიძგი უნდა მისცეს ამ პროცესში და ამასთან ერთად გვერდი დაიყენოს სამოქალაქო საზოგადოება პროევროპული დღის წესრიგისკენ მიმავალ გზაზე. როგორ შეაფასებდით პროგრესს ევროინტეგრაციის მიმართულებით? სად ვიმყოფებით ამჟამად? ძალიან შეშფოთებულები ვართ, ვინაიდან ამ პარაგრაფების, კლასტერების და სხვა საკითხების მიღმა ევროკავშირი პირველ რიგში დემოკრატიების კლუბია. ამ კლუბის წევრად გახდომის რეალური წინაპირობაა მწიფე განვითარებული დემოკრატია ქვეყანაში. არის მთავრობის მხრიდან მიმდინარე ნიშნები, რაც ჩვენთვის ძალზედ შემაშფოთებელია. სურს ამ საკითხს ცოტა მეტი სინათლე მოვფინო. ეს თემა არ ეხება მეტად დაახლოებას ან პრორუსულობის საკითხს. ეს არ არის მთავარი. მთავარი ისაა, რომ თუ თქვენ მოითხოვეთ იყოთ კანდიდატი ქვეყანა, მაშინ უნდა შეასრულოთ შესაბამისი პირობები. თუ ჩვენ ვაკეთებთ განცხადებებს ან გამოთქვამთ მოსაზრებებს. თუ ჩვენი ელჩები ევროკავშირის ელჩი, ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი, ხელისუფლებას რჩევებით მიმართავენ, ეს არნიშნავს თქვენი სუვერენიტეტის ხელყოფას და შიდა საქმეებში ჩარევას. ამით მხოლოდ იმას გეუბნებით, რომ თუ ნამდვილად გსურთ ევროკავშირთან დაახლოება, შესაბამისი სამუშაო უნდა გასწიოთ. და თუ სხვაგვარად იქცევით, თქვენ ემიჯნებით ევროკავშირთან ინტეგრაციის პროცესს. ეს ჩვენი მოვალეობაა და არავითარ შემთხვევაში არ წარმოადგენს ჩარევას და სუვერენიტეტის დასუსტებას. თუმცა ჩვენ უნდა გავაფრთხილოთ ხელისუფლება და ხალხი. მაგალითად, ეს კანონი უცხოური გავლენის გამჭვირვალების შესახებ ჩვენთვის ძალიან შემაშფოთებელია. ჩვენ ძალიან გვაწუხებს LGBT საზოგადოების წინააღმდეგ მიმართული ქმედებები. ჩვენთვის შემაშფოთებელია, რომ საქართველოს ოფიციალურ ხელისუფლებასა და ელჩებს შორის დიალოგი წარმოჩინდება როგორც ქვეყნის შიდა საქმეებში ჩარევა. ჩვენ არანაირი ფორმით არ ვერებით. თქვენ სუვერენული ქვეყანა ხართ. თქვენ შეგიძლიათ გააკეთოთ ის, რასაც აკეთებთ, მაგრამ ჩვენი მოვალეობა არჩევების მიცემა და გაფრთხილება, რომ თუ ამ გზას განაგრძობთ, ევროკავშირს ვერ დაუახლოვდებით, არამედ გაიმიჯნებით მას. ეს ჩვენი ვალდებულებაა და ამას ვაკეთებთ პირდაპირ და საქართველოს სუვერენიტეტის პატივისცემით. რას გვირჩევდით ამ შემთხვევაში? რა უნდა გააკეთოს მთავრობამ? რა უნდა გააკეთოს ბიზნესმა? რა უნდა გააკეთოს სამოქალაქო საზოგადოებამ იმ გამოწვევების დასაძლევად, რაც ახლა გვაქვს? სამოქალაქო საზოგადოება მთლიანად არის ჩართული ამ პროცესში და მათი ხედვა ძირითადად პროევროპულია. ფიქრობ, რომ ისინი ძალიან კარგად ინარჩუნებენ პროევროპულ დღის წესრიგს. ეჭვებს უფრო მეტად ხელისუფლების ქმედებები იწვევს. კეთდება უამრავი საჯარო განცხადება გაწევრიანების პროცესის მნიშვნელობაზე, თუმცა ეს განცხადებები მათ ქმედებებთან თანხვედრაში აშკარად არ მოდის. ერთი მხრივ მთავრობის მიერ საჯაროდ პროევროპულ განცხადებებსა და პარლამენტის მიერ განხორციელებულ ქმედებებს შორის განსხვავება და უცხოური გავლენის გამჭვირვალების შესახებ ხელახლა ინიცირება გვარწმუნებს, რომ შესაბამისი ზომები არის მისაღები. განცხადებებს უნდა მოძდევდეს კონკრეტული ქმედებები და არა პირიქით, რადგან ჩვენ არ ვაფასებთ კანდიდატ ქვეყნებს მხოლოდ განცხადებების მიხედვით, არამედ ფაქტებზე დაყრდნობით. ფაქტები კი ახლა ძალიან შემაშფოთებელია, რადგან ვხედავთ სტიმულის, ძალისხმევისა და ბიზგების ნაკლებობას, რასაც ჩვენ ასე ვაფასებდით ამ რამდენიმე წლის წინ. ამ კონტექსტში რა როლი აქვს ბიზნესს? ჩვენი რუბრიკა საქმიანი დილის გადაცემის ნაწილია და გსურს აგრეთვე მოვისმინოთ, რა როლი აქვს ბიზნეს სექტორს. როგორ შეიძლება ისინი უფრო მეტად ჩაერთონ და რა რეკომენდაციას მისცემთ, როგორ გამოიყენონ ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი სავაჭრო სივრცის შესახებ შეთანხმება მათი საქონლის ექსპორტის გასაზრდელად ევროკავშირის ბაზარზე? მე პირადად მახსოვს ესპანეთის ევროკავშირში შესვლის პროცესი. ეს ძვირადღირებული პროცესია. ეს არ არის მარტივი და იგი დიდ მოთმინებასა და მონდომებას მოითხოვს. აღნიშნული მოიცავს ბიზნეს სექტორსაც. ახალი რეგულაციები საქართველოს ბიზნეს გარემოს აუცილებლად შეანჟღებს. მთავრობას მოუწევს კანონმდებლობის შეცვლა, ახალი რეგულაციების შემოღება ეკონომიკაში, ვაჭრობასა და გარემოში და ეს ბიზნესისთვის ერთგვარი გამოწვევა იქნება. მათ მოუწევს საკუთარი კომფორტის ზონის დატოვება, რათა გახდნენ ევროკავშირის და ამ უზარმაზარი თავისუფალი ბაზრის ნაწილი. საბოლოო ჯამში ეს პროცესი შესანიშნავი იქნება ქართული კომპანიებისთვის. კარგი იქნება როგორც ქვეყნის, ისე კომპანიების ზრდისა და განვითარებისთვის. ისინი შედიან უზარმაზარ ბაზარზე და ამიტომ მათ უნდა გამოიჩინონ მოთმინება, უნდა იყვნენ თანმიმდევრულები, უნდა გააცნობიერონ, რომ ახალ რეალობასთან მორგების ამ ფაზას გარკვეული ფასი აქვს. თუმცა საბოლოოდ ამ ფასის გაღების გამო ევროპული კერძო სექტორიდან არავის დაუჩივლია. სწორედ ეს არის მიზეზი, რის გამოც ჩვენ მოხარულები ვართ, რომ 27 პარტნიორი ქვეყანა არის 500 მილიონიანი ბაზრის თანაზიარი. დიდი მადლობა ბატონო სანჩეს, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილი ბიზნეს სექტორისთვის. და მე დარწმუნებული ვარ, რომ ქართული კომპანიები მოისმენენ თქვენს რეკომენდაციებს და უფრო აქტიურად ჩაერთვებიან საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაციის პროცესში.
გმადლობთ. მე რასაც ველოდები, ეს არის ბიზნეს სექტორის მხრიდან საქართველოს ევროინტეგრაციაში გარკვეული წვლილის შეტანა. ჩვენი გადაცემა კი დღეს ამით არის დასრულებული. ჩვენ მომდევნო კვირას შევხვდებით.